საქართველოს ლეგიონი ვეტერანების განაჩენს სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებს. ვეტერანების საერთაშორისო ავტორიტეტის მქონე ყველა ქართველი იურისტს სთხოვენ დაინტერესდნენ ამ საქმით და სასამართლოს ვერდიქტი კომპეტენტურად შეაფასონ. შეგახსენებთ, რომ 3 იანვარს გვირთა მოედანზე პოლიციამ ომის ვეტერანთა შიმშილობის აქცია დაშალა. დაკავებულ 11 პირს ჯარი მის სახით 400 ლარის გადახდა დაეკისრა. Ვე საჭიროა ვეტერანის. ვეტერანს, რომელსაც არ აქვს ფული, ეს 400 ლარს გადაიხდეს და ვერც 4000. ეს არ ჭირდება ვეტერანს. რა ჭირდება ქვეყანას? რა ქვეყანაში არის თუ არა პატარა. ერთ პატარა მცირე საქმეზე ქართული მართვა ჭირდება.